Sasrule Bisas, our center, she special reagrits with gang of Pilabis Tanem Shomlebis twist training game in dinners. Katemza de Bismizan system is special reagrits with Tanem Shomlebis professively Unatrobis Gan Taleba. Utrabis informative training Zemirabolitsona, the Gamushabuli Unatrobi Matsdaik Marbatana, the documentalist Armabisas, Ihamduan Elon Chesabam Sisam at Lebrin or Mabit. ეს არის ახლა შექმნილი პროგრამა, ძალიან მნიშვნელოვანი სამსახურისთვის, რომელიც პრაქტიკულად მშავდებულთან და ბრალდებულთან დაკავშირებით ყველა დოკუმენტის წარმოებას ახორციელებს საჯარო-აღმასრულებლის დაწესებულებებში, ბრალდებულის ან მშავდებულის დაწესებულებებში შემოსვლის დღიდან მისი დათავისუფლებით და არქივის ჩაცვლით. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანების როლი, როგორც თვითონ პირადი საქმის წარმოების, ასევე სტატისტიკის წარმოებისათვის სისტემაში.